გამარჯობა, მეგობრებო, ეს არის ლუკა გეიმერი. დღეს მე ვიღებ ვიდეოს გრენიზე და ახლა არ თქვათ რატომ. უნდა გამოიცნოთ. თქვენ გაქვთ 5 წამი, შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეოთ და დაფიქრდეთ, რაშია საქმე. Tú ხედავთ ჩემზე ვით მწვანე რამეს, უკვე მიხვდებით. 5, 4, 3, 2, 1. Კარგი, ვინც გამოიცნო ყოჩაღმას და ვინც არა კიდევ ეტყვი. Არაფერია. Ერთადერთი ისა ის რომ გრენიში ახალი ჩეთები არის. Ნახეთ, ყველა ფერფერადია. Ой, ой. Es si te lo echó en tu cerebro, ¿es Ой, вот страхот мне дело. Игры вообще либо. Эсребиарис. Gran General Modis, aquí no te observa. Chumbina Gran es cada octio tramit. Echetis mitres da. Tu y voy tan chets, al geek neba. Tan cerca de que la Celindy y Drogox en Angreni, Kudaria. Shogulia, una jota cramia de Gili. Si Gobo Bastro Shoy de Gasarabit Kuakta, se ve Chuan Guak, Horsi, Chuan Kuavi, Tromeli, Tuna, Chamoto Bobas. Te y Kutsev Shaver Binot, Terti, Arata Gausna, Tegamoidet. Разнели, я рог, ах, там маршили ба. Так, ну, я хочу еще раз добить, что крыльник когда в акцию отрамит. Esa era peria. Esa de este es muy interesante. Creen y se va a hacer tu trastes. Se va a hacer otra chévere. La cara. Opa. Cranio, cariño.
ახლა რა გვინდა? Outget the topi ავიღოთ. Topi. Atasi topi. Bueno, no quiero bajar carreras. Yo no quiero que me haga bajar carreras. Карки. Не горбот. Амок мэнси бот. Амок арарис. Здравей. Карки. Добрым детуга. А я срок попила. Стрепа топля человек. Гренига еще более. Кати Багьяри, раз мне не втит, не там еще мы сахали чандас. Ay, no, Master K. Yeah, Buggy go get it. No, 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 oh, oh, Granny, ¿cómo dices? ¿Qué? Aquí, a mi cuido, eso me gore mucho más bajo. Está de Mohameda, hola, su dice lo granicho colocado. Goxia, ni pismir, camira, drumeliza, no aquetero. Granicho le voy a copiar. Minecraft es gmiri, al gato puerto. A no ser que no se haga ni copiar, no se haga ni copiar. Opa. Creo que no se haga ni copiar. No se haga ni otro picado está Granny, ya no lo conozco. Mocle de la toile, oh. Ara, toile, oh, mira, yes. Echa na hot Granny, es que era. Evil Nas. Se me ha dado a ver un raco en cuadrillo y os ocho entrevistas. Uy, nada peor.
Neki rarisko. Ამასაც ჩართო ორი შემთხვევისთვის, რომ არ იაროს. Ой, მე თუ ცოცხალია. კარგი რა. ამოკლა ნახეთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გავიგეთ გრენი და ევლნანი. მოკლე. ვინმე. კონს გაუჩენ. ერთამიტ აი. აი, ისო გრენის ხშირად კარგი. ეს ედვარდ. ეს რა ადგილია? გრენი შეგეთი ჩეთებიც რო ყოფილა, არ ვიცოდი. ეხლა თუ გნებავთ, გავაჩინოთ. არა მარტო გრენი. ბალდი. აი ბალდი. გენი არის ბალდი. აგენი არის hello neighbor-ი. აგენი არის ეგულნანი. ყველა გაშშებულია. მე გავაკეთე ეს. ეხლა სლენდერმენი. აჰა. ბოლოს ტანოსი ტანო და ტანო იე და ასე ყველა საერთოდ მიოსიკვილი შო დისკოტეკაზე არის ყველა ცეკოს იე ნახე და მოზახოთ ხოლოდ რა ცეკომენ ოიმე დებს აკეთებენ ფლოსი. კი, ფლოსი. კეუნანი ფლოსი. ვაიმე, რა სჭირთ? გიჟები არიან. ზეჯდომს მიტყავი. კაკი, ეხა გრენისად გავაჩენ. Nu gonia tru greni sa gaucen. Ma greni ez gaus. Greni ez gaus. Greni vopši kao, vopši kier kal gaus, ui gata sa debils. Karki. Ertut. Kamu ide aki da? O, o. A. Kamu keta am motoks. Deha animatsie bi, davit, ot greni sa nahot, rogore ceko amat. Ай, тут. Каркит, гавтиша, ара, гавтиша. Каркит, ყოველ შემთხვევაში გვინდა რომ ახლა ვაცეკო ეს ყველა. იმიტომ დღეს ამას ვეძებდი მთელი 15 წუთი მგონი და უფრო მეტი ალბათ. მაგრამ კარკით არა უშოს ეს არაფერია. თავარი ანიმაციურად ვაცეკოთ. ყველა კი ყოლება როგორც გრენი და სამბას ცეკოს ყველა. ვაიმე, ტრიალეფენ. დემებს აკეთებენ ყველა გრენი, ყველაზე მაგრი ეულნანი. ყველა ფლოს აკეთებს. ჰაიპი. ორნე ჯუსტისი. დენს მოვისი. და ვორმი. ყველა დამორდება ჰაერში. დისკოტეკა არა. ხუში უყვარდათ ერთმანეთი არ ვიცოდი. დამეგორებო. იე! დებილო, გრენი. ვაიმე, გრენი, გონი გადავაგდე. გრენი ვერ ხედავს აქ ვერავის. ვაი. ვაი, გრენი რომელიც გდია ჰაერში. გრენი.
მხედავს. გადავარდი, გადავარდი, დებილო ფერო კვერცხო. გადახტი. ფრენი გადავარდა. Майц хаешия. Hello neighbor, წაიქცა. Танос ისეთი მსუქონია და სლენდერმენი ორივე ერთად წავაქციე. ეულნანი დარჩა. Ლეგეც მიყუდებული. Ой, მე ეულნანი გული კოტრიალობს მიდი გრენისთან. Грენი როგორ მოდის, უნდა შეხედოთ. Раз он кобе, чуди. Ие, ха ყოლეს გაცეკვთ ისო. Хаერში პირდაპირ. Ха თქვენ ნახავთ რა მოგივათ, ха თქვენ ნახავთ. Грენი анимация შენზეცა. Грენი ხედავ რა ევლნანი შენი და მაგრამ აიცეკოს. Нахე хаერში როგორ ტრიალებს. ყველა ნახეთ, ნახევრად არიან, ისეც ეკოვენ. ვორმე უნდა გააკეთონ ახლა. ყველა დავარდეთ ტანოსი მოფიცეს ხრის. ერთი სიტყვით ახლა არ ვიჩეთერებ და არ გავაკეთებ ეგრე რომ, ამიტომ. ბაი ბაი. Ნახვამდის მეგობრებო.